დამტკიცებულება რას ითხოვდა 6 აგვისტოს საღამოს ქართული დისპეჩერი რუსი კოლეგისგან აუდიო ჩანაწერები. როგორ გროვდებოდა ოფშიაკი გამთენიისას პოლიცია 22 ეჭვთანი დააკავა. შემხვდა და გადავეცი. ეს თანხა. თანხა, რა თქმა უნდა, მიდიოდა ოფშიაკში. კიდევ ერთი მტკიცებულება, რომელიც 6 აგვისტოს მოვლენებში რუსეთის უშუალო მონაწილეობას ადასტურებს, არსებობს ქართველი და რუსი დისპეჩერების აუდიო ჩანაწერი, რომელიც დღეს კურიერმა მოიპოვა. ერთწუთიანი ინტერვალით ქართული მხარე ორჯერ დაუკავშირდა რუს კოლეგებს და ამ უცნობი თვითმფრინავის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. როსტოველი დისპეჩერი კატეგორიულად უარყოფდა თვითმფრინავების საქართველოს საჰაერო სივრცეში გადაადგილებას, მაშინაც კი, როდესაც ქართულმა მხარემ გამანადგურებლების არამხოლოდ მარშრუტი, არამედ მოძრაობის სიჩქარეც კი აცნობა. საერთაშორისო ორგანიზაციებს რადარების მონაცემებთან ერთად ეს აუდიო ჩანაწერიც გადაეცა. ნათია გოგსაძე საუბრობს პირდაპირ ეთერში. ამ ფაქტთან დაკავშირებით ქართულ მხარეს უკვე არაერთი მტკიცებულება ჰქონდა, ეს იყო რადარების მონაცემები, ასევე თითხმხედველების ჩვენებები, თუმცა ამ აუდიო ჩანაწერებმა კიდევ ერთხელ დაადასტურა ის, თუ როგორ დაინახეს ქართველმა კონტროლიორებმა, თუ როგორ დაიღო საქართველოს საჰაერო სივრცე და როგორ თავიდანვე ჯიუტად უარყოფდნენ ამას რუსი კონტროლიორები და ექსპერტები. კიდევ ერთი მტკიცებულება საჰაერო სივრცის დარღვევის შესახებ საჰაერო ნავიგაციის აუდიო ჩანაწერია. 6 აგვისტოს რადიოკავშირის სამაგნიტოფონო ამონაწერში კარგად ისმის ქართველი კონტროლიორის ხმა, რომელიც გრინვიჩის დროით 14 საათსა და 16 წუთზე რუს კოლეგას რადარზე გამოჩენილი მფრინავი ობიექტის შესახებ ეკითხება. ის არის რომ როგორც კი ქართული დისპეჩერმა დაინახა არაგეგმური ფრენა, რომელიც შემდეგ რუსეთის მხრიდან, მან მაშინვე აცნობა რუს მხარეს ამის შესახებ. ანუ ეს არის კიდე დამტკიცებულება, რა თქმა უნდა, არ ძირითადი, მაგრამ ერთ-ერთი. ზოგადად თუ ჩვენ დამტკიცებულება გვაქვს, მაგრამ მეტია ალბულობა შეიძლება არსებობდეს. ფილისინა როსტოვს ფრენის უსაფრთხოების და ხარისხის კონტროლის სამსახურის უფროსი თენგიზ ოქროპირიძე ესაუბრება. ის ამბობს, რომ რუსი დისპეჩერი მას პასუხს ხელმძღვანელობის ნებართვის გარეშე არ სცემდა. ეს ყველაფერი 6 აგვისტოს აუდიო ჩანაწერშიც კარგად ისმის. მეორე როში. Нас сначала сказали, что говорит нет никого не по плану, нереально, там нет никого. А, ну, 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 ну. Вот гегмит არ უნდა ყოფილიყო იმ დროს ვარჯიში და არც ფაქტიურად ვერაფერს ვერ ხედავდო. თბილისის ფრენების მეტალყურის დაჟინების მოთხოვნის შემდეგ მან გასაპასუხა, რომ მე ამის შესახებ მოვახსენებო ჩემს უფროსობასო, რაზეც მე ყურადღება არ იყო გამახვილებული. საუბარი სულ რამდენიმე წუთს გაგრძელდა. ქართველი სპეციალისტები რუს დისპეჩერებს უკვე დეტალებსაც ატყობინებდნენ. ის რომ ფრინავი ობიექტი 800 კმ/სთ-ის სიჩქარით მოძრაობდა. როსტოველი კონტროლიორი რადარზე ამჯერადაც ვერაფერს ამჩნევდა. დაჭრა იმ მომენტში საფრენი აპარატები რა სიმაღლეზე იმყოფებოდნენ. არის გარკვეული შანსი, რომ კავკასიის ქედი ჩამოფარებოდა იმ რუსულ რადიოლოკატორებს, რომელიც რუსეთის ტერიტორიაზე. მაგრამ უფრო სარწმუნოა, რომ ისინი ხედავდნენ, მაგრამ არ უნდოდათ ამისი აღიარება. რუსი დისპეჩერისაგან განსხვავებით გაცილებით უფრო ცინიკურია რუსული სამხედრო ელიტა, რომელიც ამტკიცებს, რომ დაბომბვა ქართველებმა თავად მოაწყვეს. Это провокация накануне предстоящей сегодня Тбилиси заседание смежной контрольной комиссии. Это провокация в отношении российских миротворцев. Это провокация в отношении России в целом. Плановых полетов мы не выполняли, не планировали. Поэтому говорить о том, чего не было, очень сложно и трудно. Мы с Арашем Тхойте, Армед Мамзаде были абсолютно так, как мы провокации. Это с Русетма, да, Азиана. Сагутар Сандо, Бисхарецким, тем, что плюши нам, Сагутар дипломатия, Шелкна. Серьезные проблемы, თავცინგლიზებულ სამყაროში და კიდევ ერთხელ გამოაჩინა თავისი ნამდვილი სახე კავკასიაში. ქართული მხარე საჰაერო ნავიგაციის მიერ მიწოდებულ ჩანაწერს ეუთოს საგამოძიებო ჯგუფსაც გადასცემს. სავარაუდოდ ახალი მტკიცებულებები, რომელიც წითელ უბნის ჩრდილოეთიდან დაბომბვას კიდევ ერთხელ ადასტურებს, გაეროსაც გაეგზავნება.
Русули агрессия была дгэбис панзелзе, иго эртэти мтавари тема, дасалури гамоцемебистуис, америкули журналеби ძალიან აქტიურად წერდნენ ამის შესახებ. Нью-Йорк Таймс-и პირველმა გამოაქვეყნა ის აუდიო ჩანაწერი, რომელიც აქ აერონავიგაციამ გაავრცელა. Да, ამ ჩანაწერის მიხედვით ისინი კიდევ ერთხელ ამახვილებდნენ ყურადღებას იმაზე, რომ რუსეთი აბრალებს საქართველოს, რომ მან თითქოს თავი დაიბომბა. Სინამდვილეში კი Нью-Йорк Таймс-и წერდა, რომ უკვე არაერთი მტკიცებულება არსებობს იმის შესახებ, რომ საქართველოს აჰაერო სივრცე სწორედ ჩრდილოეთიდან დაირღვა. Ასევე ძალიან საინტერესო ანალიზი იყო Washington Post-ში, სადაც ჟურნალისტი წერდა, რომ საქართველო ეს არის პატარა და დემოკრატიული ქვეყანა, რომლის წინააღმდეგაც აგრესიას რუსეთი მისი ყოფილი მბრძანებელი ახორციელებს. Და ხომ მითითებული იყო ისიც, რომ რუსული აგრესია ხორციელდება იმის გამო, რომ საქართველომ ნატოში ინტეგრაციაზე უარი განაცხადოს და ამის შესახებ გადაიფიქრონ მისმა დასავლელმა პარტნიორებმაც. რუსეთის წინააღმდეგ ახალი მტკიცებულების შესახებ ნათია გოგსაძე საუბრობდა. მადლობთ ნათია. Კიდევ ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომლისგანაც საქართველოს წითელი უბანის დაბომბვის შეფასებას ითხოვს, გაერო არსებობის მიმართვა ნიუ-იორკში უკვე გაგზავნილია, თუმცა მთავარი დამოკიდებელი ფაქტორი იქაც სავარაუდოდ რუსეთი იქნება. არ არის გამორიცხული მოსკოვმა საკითხის განხილვა დაბლოკოს და ვეტოს უფლებაც გამოიყენოს. შედგება თუ არა საქართველოზე თავდასხმის ფაქტის განხილვა თბილისი გაეროდან პასუხსელდება. Русული агрессия შესაძლოა გაეროს შიშროების საბჭოში განხილვის თემა გახდეს. Დაბომბვის ფაქტით დაინტერესება გაერთიანებული ერების ორგანიზაციას საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ უკვე სთხოვა. ოფიციალური მიმართვა გაეროში საქართველოს წარმომადგენელმაც გაგზავნა. ჩვენ ვითხოვთ, რომ გაეროს უშიშროების საბჭოს მიერ მანდატირებული გამოძიება დაიწყოს. რუსეთს შეუძლია ძალიან დიდი წინააღმდეგობის გაწევა, მაგრამ ასევე უხერხულ სიტუაციაში ჩაიგდებს სას, როცა დამოუკიდებელ გამოძიებას პირდაპირ შეეწინააღმდეგება. ეს ფაქტორიც არსებობს. ამიტომ ნახოთ. უშიშროების საბჭოში რუსეთის სერიოზული მოთამაშია და ბუნებრივია აგრესია დაარქმევენ ამას თუ ვიღაც პილოტის შემთხვევით გაკეთებულ უბედურებას თუ რომელიმე მაიორს მონახავენ ან უფროს ლეიტენანტს, ვისაც დადაბრალებენ ამას, ეს საუკეთესო გამოსავალი იქნება მათთვის. ეს ალბათ არასწორად მოხსნის პრობლემას. თავარია აღიარება მოხდეს. ექსპერტებს ეჭვი არეპარებათ, რომ რუსეთი საქართველოს დაბომბვის საკითხის განხილვისა და ოფიციალური დოკუმენტის მიღების წინააღმდეგ წავა. არ გამორიცხავენ იმასაც, რომ შესაძლოა საქმე ვეტოს დადებამდეც მივიდეს. თუმცა ეს ფაქტი რუსეთის რეპუტაციაზე მაინც უარყოფითად იმოქმედებს. რუსეთი შეიძლება რომ დაბლოკოს საერთოდ განხილვა, საერთოდ ასეთი დოკუმენტის მიღება, როგორც ასეთი, თუ მივა საქმე მაინც იქამდე, რომ დოკუმენტი იქნას მიღებული, მაშინ რუსეთი შეეცდება, რაც შეიძლება უფრო ბუნდოვანი და გაურკვეველი დოკუმენტი იქნას მიღებული. Თუ დოკუმენტი იქნება, დოკუმენტი იქნება გაწონასწორებული, სადაც, ნუ, არ იქნება პირდაპირ რუსეთი დასახელებული, როგორც აგრესორი ბუნებრივია, მაგრამ რაღაცა იქნება ასეთი ნეგატიურ ჩდილში მოხვედრილი. გაეროში საქართველოს საკითხის განხილვას მხარს უჭერს ოპოზიციაც. თუმცა მათი უმრავლესობა მიიჩნევს, რომ ეს ფაქტი რუსეთზე გავლენას მაინც არ მოახდენს. ვერანაირ დოკუმენტი ვეღარ მიაყენებს რუსეთის ავტორიტეტს, შეიძლება რომ შეიძლება რომ მოგადგეს ავტორიტეტი უნდა გქონდეს. და რუსეთის სახელმწიფო დღევანდელ რუსეთის სახელმწიფოზე ამას ნამდვილად ვერ ვიტყოდ. გაეროს უშიშროების საბჭოს პასუხი საქართველოს მოთხოვნაზე ჯერ არ არსებობს. თუმცა თუ ის უარყოფითი იქნება, საბჭომ პასუხს მოტივი უნდა დაურთოს, რის გამოც დაბომბვის ფაქტის განხილვაზე გაერთიანებული ერების ორგანიზაცია უარს იტყვის. და ახლა კურიერის შეკითხვას ვაშინგტონიდან სახელმწიფო მდივნის მოადგილე მეთიუ ბრაიზა უპასუხებს. საღამო მშვიდობისა და დიდი მადლობა პროეს ყოველსა იმისათვის, რომ დაგვთანხმდით და მონაწილეობას იღებთ ჩვენს გადაცემაში. გამარჯობა, thank you. სახელმწიფო დეპარტამენტმა უკვე გააკეთა ოფიციალური კომენტარი საქართველოს ტერიტორიის დაბომბასთან დაკავშირებით. რა იქნება შემდეგი ნაბიჯი? Our reaction was quite clear. Реакция საკმაოდ ნათელი იყო გუშინ. We issued a statement in which we condemned გავაკეთეთ განცხადება, სადაც ჩვენ დავგმეთ ეს თავდასხმა, ეს ძალიან სერიოზული აქცია, მას რაფი გამოძიება ჭირდება. ნათელი კაფიო და ჩვენ მოუწოდებთ საერთაშორისო პარტნიორებს იმუშაონ ჩვენ მეგობრებთან საქართველოს თავრობაში და იქიდან გამოდინო საქართველოს ხარე თავის გამოძიებას ახორციელებს. ჩვენ მოვისმინეთ რაღაც ბრალდებები, რომ საქართველო მოაწყოს თავდასხმები და ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს არავითარი დამტკიცებელი საბუთი ამისი, რომ ესეთი რაიმე ბრალდებას ქონდეს ადგილი. საერთაშორისო თანამეგობრობის რეაქციით შესაძლებელი იქნება თუ არა რუსეთზე გარკვეული ზეგავლენა მოხდეს, რომ ეს ხალხი to influence Russia to not to repeat this again. Well,
At this point, we can't prejudge. Это обзнелия цинасар. Ганжжа და საბოლოო დამკიცება ვინ იყო ამის ავტორი, მაგრამ თავარია რომ საქართველოს ჩაატაროს სანდო გამოძიების პროცესი, რომ ეს საერთაშორისო საზოგადოებამ დაინახოს და ამ ეტაპზე მე შემიძლია ვთქვა რომ ჩვენ მეგობრებს საქართველოს თავრობაში საშუალება ჰქონდა წარმოედგინოთ ძალიან სერიოზული ინფორმაცია და ჩემი აზრით გამართება ამის განხილვა განშა გაეროში, აი მას შემდეგ საერთაშორისო საზოგადოება რა თქმა უნდა თავის დასკვნებს გააკეთებს და თუ ეს ინფორმაცია დამტკიცდა, დასკვნები საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან იქნება საკმაოდ ნათელი და მრავლისმხრივი. თქვენ ახლა ახსენეთ, რომ განხილვა გაეროს შესაძლებელია მოხდეს. ახლა საქართველოს და დანარჩენი საერთაშორისო თანამეგობრობაც გაეროს ოფიციალურ პოზიციას ელოდება. მოხდება თუ არა ამ შემთხვევის განხილვა, თუ უნდა ვივარაუდოთ, რომ რუსეთი საკითხს დაბლოკავს? It remains to be seen. ბატონი ალასანია საკმაოდ კვალიფიციური პიროვნება გახლავთ, რომელიც მუშაობს თავის ჯგუფთან ერთად ირანში, რომ დაარწმუნოს უშიშოების საბჭო, რომ განახორციელოს ეს განხილვა. ბატონი გელაბეჟუაშვილიც ასევე ეფექტურად მუშაობდა და ძალიან ეფექტურად ხელმძღვანელობს საქართველოს დიპლომატიას. ძალიან დიდი სურვილი არსებობს გაერო სტრუქტურებში ჩატარდეს ეს დისკუსია, მანამ სანამ უშიშოების საბჭო იმჯელებს ამაზე. მე ჩემთვის ძალიან ძნელია ჩემთვის იმის თქმა, რა იქნება რუსეთის რეაქცია, მაგრამ რუსეთი ალბათ დადგება კონსენსუსის წინაშე და მას აღიარებს, რომ საქართველოს უფლება აქვს საერთაშორისო საზოგადოებამ მოუწმინოს იმ დამტკიცებელ საბუთებს, რომელიც ასახავს თავდასხმას მის ტერიტორიაზე და ამტკიცებს ამას. პოლიტიკური მოგვარებისთვის გამოიყენოს ეს ინციდენტი სამხრეთ ოსეთში. ძალიან ბევრი უპასუხისგებლო სროლები განხორციელდა ამ რეგიონში საქართველოს ჯარების მისამართი. ჩვენ ჰქონდა მოხსენებები მას მედიაში, რომ პორტატულ რაკეტებს ესურიან საჰაერო კომალდებს სამხრეთ ოსეთიდან. ეს უნდა დასრულდეს, ამის დასრულება უნდა მოხდეს ევითოს მიერ, რომ პოლიტიკური კონფლიქტი მოგვარდეს ქვეყანაში, პოლიტიკური გზებით მოხდეს დემილიტარიზაცია რეგიონში, განხორციელდეს ეკონომიკური რეფორმები და კოკოიტის ხარე არ თანამშრომლობს და დრო დადგა მათთვის, რომ ითანამშრომლოს საქართველოს ხარესთან და ახალ ფაზაზე გადავიდნენ, პოლიტიკური მოგვარების ფაზაზე გადავიდნენ ამ კონფლიქტის. დარწმუნებული ვარ, საერთაშორისო საზოგადოება და ევთო განახორციელებს დობის აღდგენ სერიოზულ ზომებს. ჩვენ ამას უკვე დიდი ხანია მხარს უჭერ და მეორე ასევე ევთოს სამხრეთო დამკვირვებლების განთავსება საჭირო სამხრეთ ოსეთში. ამას არ რა გამართლება ამაზე უარის განცხადება და უნდა იყოს სამხედრო ინფორმაციის გამჭვირვალება, კიდევ ერთი ნაბიჯი საერთაშორისო მონიტორინგი როკის გვირაბის. აბსოლუტურად მიუღებელია, რომ საქართველოს არ აქვს საშუალება საკუთარი გვირაბი აკონტროლოს და საკუთარი საზღვარი რუსეთთან. ეს მხოლოდ ძირს უთხრის უსაფრთხოებას და ძაბავს საერთაშორისო დაძაბულობას, რომელმაც შეიძლება მიიყვანოს უფრო მეტ პრობლემებამდე რუსეთ საქართველოს ურთიერთობაში და საქართველოს შიგნითაც. ეს ნაბიჯები უნდა გადაიდგან და ჩემი აზრით ჩვენი რუსი მეგობრები ქართველ მეგობრებთან ითანამშრომლობენ, რამე თუ სერიოზული ნაბიჯები გადაიდგას ევთოს იგივით. მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. შეგახსენებთ, რომ კურიერი შეკითხვებს ვაშინგტონ და პასუხობდა საქართველოს დივნის მოადგილე მეთიუ ბრაიზა. დღეს ქუთაისში ყვითელი მაისურები და ყვითელი კეპები ჭარბობდა. კოკოიტი ფანდარასტ უკვე საქართველოს სიდიდით მეორე ქალაქში დაფუძნდა. ედუარდ კოკოიტის ცხინვალიდან გასაცილებლად დღეს ოსები და ქართველები ერთად იდნენ. მოძრაობას საკუთარი სიმბოლო აქვს, მალე ჰიმნიც დაიწერება. კოკოიტთან გამოსამშვიდობებელი ოფისები კი მთელ საქართველოში გაიხსნება. ქუთაისის ოფისის გახსნას თამარ ბაღაშვილი ესწრებოდა და ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თამარ, რომელი ქალაქია მოძრაობის შემდეგი გაჩერება?
შემდეგი გაჩერება ანუ რიგით მესამე ქალაქი, სადაც დაფუძნდება კოკოიტი ფანდარას მოძრაობის ოფისი იქნება რუსთავი, სადაც ამ ოფისის გახსნა 13 აგვისტოს იგეგმება, მანამდე კი კოკოიტს გზამშვიდობისა ქუთაისელმა ეთნიკურმა ოსებმა უსურვეს. Никакие Кокойки, Баранкевичи и Лапкивы, Атоевы и Минзаевы не смогут помешать возрождению нашего братства. Кокойки, Фандарас! Кокойц, Фандарас, ты дрес кутаишиц усурвес да иси чиахсенес, ром из арц картори да арц оси халкис мегобари арарис. Ам лозунги да пирвели акцией кутаиши ахали мозраоба официалура да пуцда. Кокойц, Магнишна, ром, масаше усилия мегобарвес, аткваунда зали арис сицруэя, ვისი მეგობრები არიან, დაჭერილები არიან, დახოცილები არიან, ჩამოშორებულები არიან, ის სრულიად მარტოა დარჩენილი. ჩვენ არ გვინდათ კოკოიტის მეგობრები ვიყოთ და მის გვერდზე ვიყოთ საერთოდ. ჩვენ გვინდა ჩვენ ცხინვალში დაბრუნება. ჩვენი თაობის წარმომადგენლებს გვინდა მშვიდობა. ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ ცხინვალში ერთად ქართველებმა და ოსებმა. Маграм кокойтис гараше, радган ის ჩვენი მეგობარი არასოდეს ყოფილა და არც მომავალში არ იქნება. Кокойти фандарас. ეს არის თვითმართვია ლიდერები, რომლებსაც თვითონ მოიყვანეს თავისი თავი ხელისუფლებაში და არ გვაწოვს რა ესენი და მართლა მე მგონი გზამშვიდობისა კოკოიტი. დამთავრდა. ქუთაისი მეორე ქალაქია, სადაც კოკოიტი ფანდარას მოძრაობის ოფისი გაიხსნა. აქ 500-მდე ეთნიკური ოსი ცხოვრობს, თუმცა კოკოიტის ცხინვალიდან გასაცილებლად ქართველებიც და ოსებიც ერთნაირად აქტიურობენ. ქართველი და ოსი ხალხი მუდამ იყო მეგობრულად, კარგად ერთმანეთთან და ასე უნდა იყოს, და უნდა იყოს ისე. როგორც სანაკოები ლაბარაგოს. ეს დღევანდელი რეჟიმი, რაც რო ცხინვალში ხდება, თვითონ ქოქოიცაც არ მოწოს. თვითონ ადამიანს არ მოწოს, მაგრამ ის ასრულებს ვიღაცების დაკვეთებს. ეს არის, რო გითხრათ, ესე იგი კარგად გამოწრთობილი რუსეთის სპეცსამსახურებიდან. მაგრამ უკვე უკან დასახები გზა არ აქვს. ამიტომ ყველაფერი ჯობია, რომ წავიდეს. ჩვენ გვაქვს ესეთი საბუძველო. ყოველთვის გვექნება ის გამოს გვაქვს გამოსილება ერთსა და ძულად ვიცხოვროთ. ამიტომ მე ყველა ოს ადამიანს ლოცავ. მე ერთმა ყველა დალოცოს, მშვიდობი და სიხალულ წატაროთ. მოძრაობას უკვე აქვს საკუთარი სიმბოლო, გამაფრთხილებელი საგზაო ნიშანი. დროშა წარწერით კოკოიტი ფანდარას და ფერი ყვითელი და თეთრი. მალე მზად იქნება ჰიმნი და ოფისები მთელ საქართველოში. ასევე იწყებდა საყოველთაო სახალხო მოძრაობას კმარა, რომელიც რამდენიმე თვეში ვარდების რევოლუციის დროს ყველაზე სერიოზული ძალა გახდა. საქართველოს შემდეგ მსგავსი ორგანიზაცია უკრაინის რევოლუციის წინ შეიქმნა. პორა ნარინჯისფერი რევოლუციის ასევე წარმატებული სიმბოლო აღმოჩნდა. Кокойты, этот убийца будущего Южной Осетии не хочет понять, что с ним уже не хотят иметь дело не только в Тбилиси, но его не воспринимают всерьез и в Москве. Объединяясь, мы создаем ту политическую силу, которая сметет с политической арены этот мусор, называемый цхинвальским режимом. Мозраоба გააქტიურება სექტემბრიდან გეგმავს. ოფისების გახსნის შემდეგ კოკოიტის ცხინვალიდან წასვლის მოთხოვნით საპროტესტო აქციები დაიწყება. დღესვე ქუთაისში ცნობილი გახდა ახალი ინიციატივის შესახებ. აი ამ ოფისის დაფუძნებაზე მოძრაობის ლიდერმა ვლადიმერ სანაკოევმა გახსნილად გამოაცხადა კონკურსი ქართულ ოსური მეგობრობის ძეგლზე, რომელიც ცოტახანში ქურთაში უნდა დაიდგას. როგორც გითხარით, აქტიური მოძრაობა კოკოიტის ცხინვალიდან გასაცილებლად უკვე სექტემბრიდან დაიწყება. ფანდარასის ქუთაისის ოფისის შესახებ თამარ ბაღაშვილი საუბრობ და მადლობ თამარ. რუსმა სამშვიდობოებმა დღეს უკრაინის ტელეკომპანიის ინტერ ჟურნალისტები დააკავეს ცხინვალის შესასვლელთან გადამღებ ჯგუფს. აპარატურად წაართვეს გადაღებული ვიდეომასალა კი წაუშალეს. ჟურნალისტები ამ დროისთვის უკვე თბილისში იმყოფებიან. მათი განცხადებით, ჯგუფს კონფლიქტის ზონაში მუშაობის შესახებ ყველა საჭირო საბუთი წესრიგში ჰქონდა, თუმცა რუსმა სამხედროებმა მათ გადაღების უფლება მაინც არ მისცეს. ინტერ ჟურნალისტები საქართველოში წითელ უბნის დაბომბვის ფაქტის გააშუქებლად იყვნენ ჩამოსული. Направлена в сторону, хоть и была далеко от российского поста миротворческого. Они подошли к нам и попросили, ну, они просто в грубой форме нам начали объяснять, что, мол, что вы здесь делаете, кто вы такие, что вы снимали, почему вы снимали нас. Как только они увидели наших проводников, интонация немного изменилась, они просто попросили показать видео, проверили наши документы и сказали, что в рамках того, чтобы мы не снимали слишком много миротворцев, которые стоят на границе. Кадры укрупнения две палатки российских миротворцев с их планом. И укрупнение одного из их бойцов. Все. Два кадра я попросили стереть. А потом попросил еще раз, когда я уже стер эти два кадра, попросил еще раз отмотать все ему, показать и убрать руки от камеры почему-то.
Видать, опасаюсь, что я его обману. Курдули Самбарос Европа дрес гамтениса, самартал дамчолеб маамбрал дабит 22 ეჭვმით დანელიდაკ ავეს მათ შორის ორი ქალი და ციხის ხუთი თანამშრომელი. Თითოეული მათგანი ეგრეთ წოდებული ოფშაკის შეგროვებით იყო დაკავებული პროცესებს კი იზოლატორიდან კრიმინალური ავტორიტეტები ხელმძღვანელობდნენ. Полиციის სპეცოპერაცია დილის 5 საათზე დაიწყო. Полиციის თავი სამართლოს ზეზოში დღის 3 საათზე პატრულის 20 სხვადასხვა მანქანა შემოვიდა. Сорит амдени адамиен дааковис гамтенисас чатарбулис спецоперациис дрос. Бралдеба курдули самқарос цевроба. Эреб саканебул бралдебас. Топ туара тавс дамнашавет. Курдули самқарос цевробаши ეჭვმიტანელებიდან ორი ქალია, სოფოლეშკაშელი და ქეთევან მარგველაშვილი. Амаве бралдебит полициис მთავარმა სამმართველომ თბილისის მეხუთე იზოლატორის ხუთი თანამშრომელიც დააკავა. Бар შეიძლება курдули самқарос цеври იყოს ვინაიდან Бирони Борис цихис танамшомели, ану саджирасловит дацесебулебис танамшомели. Амац оперативული და ახენა გამოდი ახლა ქურდული სამყარო წევლი არ იქნება. და დაუშავებია და რამე. არა, მითხარი ხო დაუშავებია და დააკავე. არ ვიცი, რატო აკავებინა? საერთოდ მე საერთოდ ვეღარ ვიცი. სამართალ დამცველების ინფორმაციით ბრალდებულები ეგრეთ წოდებული ქურდული ოფშიაკისთვის ფულს აგროვებდნენ. დაკავებულების ნაწილმა დანაშაული უკვე აღიარა. Шауи самқаровствус танхис шегроებას თბილისის მეხუთე იზოლატორიდან ორი კრიმინალური ავტორიტეტი ხელმძღვანელობდა. მათ ვინაობას გამოძიება არ ასახელებს. შეხვდი პეკინზე, მივეცი ეს მობილური და მივეცა ეს 200 დოლარი. ამერიკა და მთხოვა რომ ეს ფული გადამეცა ვინმე გიორგისთვის. თანხა, რა თქმა უნდა, მიდიოდა ოფშიაში. ვიცოდი რომ ეს თანხა ციხეზე უნდა შესულიყო და რაღაც საწევრო თუ რაღაცის თანხა იყო. Спецоперация Тбилиси სხვადასხვა უბანში ჩატარდა. ეჭვმიტანელების დიდი ნაწილი პოლიციამ საკუთარ სახლებში აიყვანა. მათ საცხოვრებელ ბინებში და ნომერ მე-5 საპყრობილის საკნებში პარალელურად ჩატარებული იქნა ჩხრეკები, რომლის შედეგადაც ჩვენს მიერ ამოღებული იქნა უამრავი კანონსაწინააღმდეგო ნივთი და ეგრეთ წოდებული ოფშიაკის თანხა. ამოღებული თანხა რამდენიმე 1000 ლარია. 20 დაკავებულს 5-დან 6 ლამდე პატიმრობა ემუქრება. ციხეში მყოფ კრიმინალურ ავტორიტეტებს კი ახალ ბრალდებას ხვალწაუყენებენ. Დაბრუნდება თორა ბრაზილიელი ფეხბურთელი ზესტაფონში ჯერ უცნობია ედსონ ოლივიერა დოს სატოსის სახლში თავდასხმელები შეიჭრნენ და მისი მეუღლე გააუპატიურე ზესტაფონში ეს ფაქტი ცნობილია თუმცა კამერების წინ საუბარს ერიდებიან ოფიციალური ინფორმაციით ბრაზილიელი ლეგიონერის შვებულებაშია ყავს თუ არა გამონძიება საჭმიტანილები უცნობია ზესტაფონში ზაპოროჟიეს ქუჩაზე სანტოსების სახლი რამდენიმე კვირაა დაკეტილია. ადგილობრივი საფეხბურთო კლუბის მცველი ოდსონ ოლივერა დოს სანტოსი მეუღლესთან კაჩია სანტოსთან ერთად ბრაზილიაში დაბრუნდა. ოჯახმა გამგზავრება 23 ლუის მომხდარი თავდასხმის შემდეგ გადაწყვიტა. თურქეთიდან სახლში დაბრუნებულმა ფეხბურთელმა შეიტყო, რომ მისი მეუღლე გააუპატიურეს. ამის შესახებ ზესტაფონში მეზობლებმა ციციან. თავდასხმა იყო, მაგრამ მეტი არაფერი. არ ვიცი ზუსტად რა. და რა მოხდა თავდასხმის შემდეგ? არა, არ ვიცი. საკუთარი თანაგუნდელის ტრაგედიის შესახებ საუბარი არ სურთ საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის ფეხბურთელებს. არის დაბრუნება. არის დაბრუნება. დეტალები არ ვიცი სიმართლე გეთქვათ. სივცი ალბათ რაც ვქენ. დეფაზოდანაც რა იცით ეს? თითქოს არაფერი. საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის სახელით ოფიციალური კომენტარი მხოლოდ გუნდის პრესამსახურის უფროსმა გააკეთა. სანტოსი პირადი თხოვნის საფუძველზე ორი თვით უპასო შვებულებაში წავიდა. გარკვეულ უსიამოვნო ინციდენტს ნამდვილად ჰქონდა ადგილი, თუმცა უფრო კომპეტენტურ პასუხს ალბათ სამართალ დამცავები გაგცემენ ამასთან დაკავშირებით. მე კი მხოლოდ და მხოლოდ იმის თქმა შემიძლია, რომ კლუბმა გარკვეული ხასიათის ოჯახური პრობლემების გამო ზემოთ ნახსენებ ფეხბურთელს ორთვიანი შვებულება მისცა. მას კლუბთან 2008 წლის 20 ოქტომბრამდე შრომითი ხელშეკრულება აკავშირებს. სანტოსი საქართველოში სათამაშოდ 1 წლის წინ ჩამოვიდა. ზესტაფონი 27 წლის ბრაზილიელი ფეხბურთელისათვის მერვე კლუბია. დაბრუნდება თუ არა ლეგიონერი საქართველოში ჯერ მაინც გაურკვეველია. მომხდარით აღშფოთებულია პროფესიული ფეხბურთის ლიგა. ეს ბარბაროსული ფაქტი არის, რომ საერთოდ ამ ფაქტთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ აქ მარტო ფეხბურთელის ძოვზე არ არის დაბაგი. საერთოდ ზოგადად ეს არის დასაგნობი ფაქტი მიუღებელი და ჩვენ
ჯერა რომ ეს გამოძიება რომელიც დაიწყო ბოლომდე იქნება მიყვანილი და ის არაკაცი და ის არა ადამიანი რომელმაც ჩაიდინა ეს დანაშაული იქნება დასჯილი. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციაში ზესტაფონში მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით კომენტარს არაკეთებენ. ფედერაციაში გამოძიების დასრულებას ელოდებიან, თუმცა კომენტარს არც სამართალდამცველი სტრუქტურები აკეთებენ. საქმე ზესტაფონის რაიონის პოლიცია იძიებს. ცნობილია რომ გამოძიება რამდენიმე ვერსიაზე მუშაობს. სასამართლომ გადაწყვეტილება აბიტურიენტების სასარგებლოდ გამოიტანა 53 ახალგაზრდა სამხატვრო აკადემიაში ხელახალგამოსთას ჩააბარებს. ვარ ისინი, ვისი ესე გამოყრათ შესაძლებელი იყო ნული ქულებით და არ შეფასებით.